რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს არის გადაცემა, რომელსაც ქვია ლიტერატურული წახნაგები, მე ვარ ლევან ბერძენიშვილი. დღეს ჩვენს წახნაგებში გააქტიურებული იქნება რუბრიკა habent, fata, libelli, ანუ წიგნებსაც თავისი ბედი აქვს და ვილაპარაკებთ ერთ ძალიან ცნობილ წიგნზე, რომელსაც მართლაც რომ თავისი უცნაური და გამორჩეული ბედი აღმოაჩნდა ქართულ მკითხველთან შესახვედრად. ეს არის ძალიან ცნობილი მსოფლიო შედევრი, ჩარლზ დიკენსის ბრწყინვალე რომანი ორი ქალაქის ამბავი, რომელიც ბედის უკუღმართობის გამო რატომღაც არ ჰქონდა ქართულად და ეხლა ალბათ შეყილაძის ახალი თარგმანი, პირველი ქართული გამოცემა წიგნები ბათუმში გვაჩუქა ეს უზარმაზარი წიგნი და უნდა ვთქვა, რომ ეს არის დიდი გამარჯვება, ასე ვთქვათ, როგორც თარგმნელის, ისე გამოცემლობის. ეს არის გამარჯვება ჩვენი მკითხველისაც და საერთოდ თავისთავად ეს ისტორიაც, რომ რატომ არ გქონდა დიკენსის ერთ-ერთი საუკეთესო რომანი ქართულ ენაზე, მე მგონი განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს, იმიტომ რომ ცოტა გაუგებარი არის რა პრობლემა ჰქონდა დიკენს ამ წიგნს ქართველ მკითხველთან მისასვლელად. საბჭოთა კავშირის ეპოქაში არსებობდა რამდენიმე სია, მათ შორის იყო სია იმ წიგნებისა, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა ყოფილიყო საბჭოთა მკითხველისთვის ხელმისაწვდომი. იყო სია იმ წიგნებისა, რომელიც შესაძლებელი იყო ყოფილიყო, მაგრამ მხოლოდ რუსულ ენაზე და იყო სია იმ წიგნებისა, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო ნაციონალურ ენებზეც, მაგრამ ქართულ ენებზე. რატომ მოხდა დიკენსი ამ აკრძალვაში და იყო თუ არა აკრძალვაში, თუ უბრალოდ რატომღაც არ ითარგმნა ეს საუკეთესო წიგნი, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩემთვის ეს გაუგებარია. დიკენსი ისეთი მწერალია, რომელიც არავითარ შემთხვევაში ხელს არ უშლიდა საბჭოთა კავშირს. მე ვფიქრობ, მაინც მე-19 საუკუნეა, მაინც სულ სხვა დონის მწერლობა, ძალიან კლასიკა, ახლა დიკენსთან და მე მგონი არ ყოფილა საბჭოთა დროში, თუმცა ამ წიგნთან დაკავშირებით მაინც მიჩნდება აზრი, რომ არ სარგებლობდა იგი შესაძლოა განსაკუთრებული ნდობით, იმიტომ რომ ეს არის წიგნი, რომელიც დიდი ენთუზიაზმით არ აღწერს საფრანგეთის რევოლუციას, რომელიც სკეპტიკური არის რევოლუციის მიმართ, რომელიც ამავე დროს არის აღთვალებული ბუნებრივია ხალხთა მასებით და ეს არის ძალიან უცნაური წიგნი ამ თვალსაზრისით. ესეთი ბედი აღმოაჩნდა მას, ძალიან სერიოზულად დააგვიანა 1857 წელს გამოცემული წიგნი, როგორც იქნა, ესე იგი 2017 წელს გამოვიდა ქართულ ენაზე. და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი საქმე გააკეთა გამოცემობამ წიგნები ბათუმში. და მკითხველს აქვს ახლა საშუალება მშობლიურ ენაზე წაეკითხოს ეს ძალიან სერიოზული წიგნი. ორი ქალაქის ამბავი, ეს არის ორი დიდი ქალაქი, ეს არის მსოფლიოს ორი დედაქალაქი და არა მხოლოდ ორი დიდი სახელმწიფოს დედაქალაქი, არამედ სწორედ მსოფლიო დედაქალაქები, პარიზი და ლონდონი. აი აქ ხდება ამ ნაწარმოების მოქმედება. იგი იწყება ძალიან ღრმა, მე ვიტყოდი, პოეტური წიაღსვლით, სადაც დიკენსმა აჩვენა, რომ ამ შესანიშნავ პროზაიკოში თურმე იმალება ძალიან დიდი გაქანების და დიდი, ასე ვთქვათ, შინაგანი ძალის პოეტი. ამ სიტყვებმა ჩემთვის აზრით გავლენა მოახდინა მე-19 და მე-20 საუკუნის პოეზიაზეც კი, განსაკუთრებით თვალშისაცემია ვთქვათ ელიოტის პოეზიაზე, სწორედ დიკენსის ამ ნაწარმოების და მისი შესავლის გავლენა. ძალიან ბევრს ლაპარაკობენ საერთოდ ხოლმე, როგორ იწყება წიგნები, ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ იმას, თუ ესა თუ ის მწერალი როგორ იწყებს თავის რომანს. აი დიკენსის ეს რომანი იწყება ასე. ეს იყო ეპოქა
სიდიდისა და ეპოქა დაცემისა, ეს იყო ჟამი სიბნელისა და ჟამი სინათლისა და ჟამი წყლიანისა, ეს იყო ხანა რწმენისა და ხანა ურწმუნოებისა, ეს იყო საფხული, გაზაფხული იმედებისა და ზამთარი სასოწარკვეთილებისა. მე მგონი ყველა ცნობს ძალიან კარგად აქედან როგორ დაიბადება მომავალში ელიოტის ბრწყინვალე უმკაცრესი თვეა აპრილი აღმოაცენებს იასამანს. ეს შესანიშნავი დასაწყისი გვეუბნება საფრანგეთის რევოლუციის იმ თავისებურებაზე, რომ ეს იყო დიადი ეპოქა და ამავე დროს ეს იყო უბნელესი ეპოქა, ეს იყო ამაღელვებელი გმირობის ეპოქა და ამავე დროს ეს იყო წარმოუდგენელი ზნედაცემულობის ეპოქა. ეს იყო ეპოქა, რომელმაც წარმოშვა რევოლუციის გმირები და ეს იყო ეპოქა, რომელმაც შეჭამა თავისივე წარმოშობილი რევოლუციის გმირები. ეს იყო ბრძოლა სამართლიანობის სახელით და ეს იყო უღრმესი და უსაშინლესი უსამართლობა ძალიან ბევრი ადამიანის და მთელი კლასების მიმართ. ეს არ იყო ჩვეულებრივი დრო და ბუნებრივია დიკენსი არ იყო პირველი კაცი, ვინც ამ ეპოქას შეეხო. ის მეცას გეტყვით, ის დაეყრდნო ძალიან ცნობილ წიგნს, კარლაილის წიგნს საერთოდ საფრანგეთის რევოლუციაზე, რომელსაც აღმერთებდა, რომელსაც დიდ პატივს სცემდა, რომელსაც ძალიან კარგად იცნობდა, მაგრამ ამავე დროს უნდა ვთქვათ, რომ ეს არის არაისტორიული, არამედ რა თქმა უნდა მხატვრული წიგნი, გამორჩეული, განსაკუთრებული, ხოლო დიკენსისთვის დამახასიათებელი პერსონაჟების ხატვით და ძერწვით. მე მინდა ვთქვა, რომ ამ დიდ მოზრდილ წიგნში არც იმდენი პერსონაჟია, როგორც შეიძლება ვინმე წარმოიდგინოს. ახლა ამ მოცულობის წიგნი ტოლსტოის რო ყოფილიყო ან დოსტოევსკისა, ეგ 200-300 პერსონაჟი მაინც იქნებოდა და აქ 5-6 კაცის ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი, მაგრამ თავისთავად მარტო სიუჟეტში არ არის საქმე. თავისთავად ის, რომ ორი სამყარო, ორი დედაქალაქი, ორი ადგილი, ორი დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, და ორი წინარე რევოლუციური ვითარება ძალიან სერიოზულად განაწყობდა ადამიანს, რომ პერსონაჟები გამხდარიყვნენ არა მარტო ადამიანები, არამედ ქალაქები, მისი ქუჩები და სხვა. დიკენსის ეს წიგნი სავსეა ძალიან უცნაური და ძალიან ღრმა მეტაფორებით. მაგალითად, არის ერთი შესანიშნავი მეტაფორა, როდესაც პარიზის ქუჩებში დაგორდება ღვინის კასრი და გასკდება ეს ღვინის კასრი და იქიდან წითელი ღვინო დაიღვრება და ეს იქნება სიმბოლო და ნიშანი იმისა, თუ როგორ დაიღვრება, ასე როგორ წამოვა სისხლის მდინარეები სწორედ ამ ქალაქში და როგორ იქცევა ჩვეულებრივი ფრანგული სახელი, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ფრანგული სახელი ჟაკი, როგორ იქცევა იგი რევოლუციის სახელად, როგორ მიმართავენ ერთმანეთს ადამიანები ამ სახელით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სულ სხვა რამე ერქვათ და ჟაკი ნიშნავს ამხანაგს, ანუ იმ ადამიანს, რომელსაც ესმის, იმ პატრიოტს, რომელსაც ესმის, რომ არისტოკრატია უნდა ამოწყდეს და ასე შემდეგ. ამ წიგნში ნაჩვენები არის თუ როგორ ისტორიულად, როგორ იქარგებოდა და ამ სიტყვის პირდაპირ ნიშნობით, იმიტომ ეს კვლავ მეტაფორა არის, ეს მართლა ჩაიქარგება და ჩაიქსოვება დეპარჟის მეუღლის ხელით მოიქსოვება ბედი. აქ რა თქმა უნდა, კარგად ჩანს, რომ დიკენსი ძალიან სერიოზულად განათლებული კაცია და გარკვეულია მაგალითად ბედის წერის საკითხებში. მოგეხსენებათ, ბედის წერის 3 ღვთაებიდან, რომელიც ძველმა საბერძნეთმა აჩუქა სამყაროს, ეგრეთ წოდებული მოირების სახეებიდან, ერთ-ერთი არის მქსოველი. მეორე არის, ასე ვთქვათ, დამშლელი და მესამე გამჭრელი. ანუ ბედი იქსოვება და ზუსტად ასე ჩვენს თვალწინ ადამიანები, მათი სახელები, მათი გვარები იქსოვება. წიგნი არის გარკვეულად შეიცავს რომანტიკულ ელემენტებს, მიუხედავად იმისა, რომ რეალისტური მანერით არის დაწერილი. რომანტიკული ელემენტი არის მთავარი პერსონაჟი, რომელსაც ქვია ინგლისურად დარნეი, მაგრამ სინამდვილეში იგი არის მარკიზი სენტ-ევერმონის
შთამომავალი და იგი პრინციპში ფრანგული არისტოკრატიის უმაღლესი წლის წარმოადგენელია, რომელმაც უარი თქვა თავისი კლასის უპირატესობაზე, გადავიდა ინგლისში, დატოვა თავისი ქონება, უარი თქვა თავის წოდებაზე, თავის გვარზე, აიღო ახალი ინგლისური გვარი და დაიწყო ცხოვრება, როგორც ცხოვრობენ ღირსეული ადამიანები თავისი შრომით და თავისი, ასე ვთქვათ, გარჯით მიაღწია რაღაცას. მიუხედავად ამისა, წარსული მამამისის, ბიძამისის, დანაშაულებრივი წარსული არსად არ დაიმალა და სწორედ ამ ადამიანის თავზე გადაწყდება ყველაფერი, როგორც ხდება ხოლმე საერთოდ ისტორიაში, ყველაზე უფრო დაუცველ, ყველაზე უფრო სუფთა, ყველაზე უფრო წესიერ ადამიანზე გადაწყდება ხოლმე მაინდა-მაინც ამბები, ისე როგორც მოხდა ეს საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც უამრავი უდანაშაულო ადამიანი დამნაშავედ გამოცხადდა, ასევე რევოლუციის დროს, როდესაც მარტო იმიტომ, რომ ვიღაცას ჰალსტუხი ეკეთა, დამნაშავედ გამოცხადდა, ისე როგორც ერთ-ერთი ცნობილი ქართული საქმის ვითარებაში კაცს მარტო იმიტომ, რომ კარგად ეცვა, სიკვდილი ანახეს, ვინაიდან უშიშროების თანამშრომელი ეგონათ. ასეთი რამ ხდება ხოლმე ყველაზე უფრო მძიმე გარდატეხის ეპოქებში, როდესაც ადამიანს, ასე ვთქვათ, ვერ იცავს, ვერც განათლება პირიქით, როდესაც განათლება, კარგი მანერები, ჩაცმულობა, გავლა-გამოვლა, სწორი მეტყველება, ყველაფერი არის ნიშანი იმისა, რომ ეს კლასი უნდა მოისპოს. და სწორედ ასეთი აღმოჩნდა ფრანგული არისტოკრატია. სადაც, რა თქმა უნდა, უამრავი ვინმე იმსახურებდა ხალხის გულისწყრომას და საფრანგეთის ისტორიაში დღემდე მოგეხსენებათ, ნაციონალური დღე არის ბასტილიის აღების დღე, ფაქტობრივად რევოლუცია არის მთავარი ფრანგული იდეა, როდესაც ლაპარაკობდნენ სხვადასხვა ადამიანები, როგორ ხედავენ თავის ქვეყანას, ელიას კანეტიმ, ძალიან ცნობილმა მოაზროვნე და შესანიშნავმა მწერალმა და ნობელიატმა, მაგალითად ინგლისელები შეადარა გემის კაპიტანს, თითოეული ინგლისელი თავს განიცდის, როგორც გემის კაპიტანი, რომელიც ინგლისს როგორც ხომალდს ისე მიაცურებს, ასე ვთქვათ, ამ კუნძულს სამყაროში, ხოლო საფრანგეთისთვის ესეთი ნაციონალური იდეა გახლავთ ფრანგული რევოლუცია, კანეტის აზრით. ძალიან საინტერესო დაკვირვებები აქვს მაგ სხვა ხალხებზეც, მაგრამ აი ფრანგებსაც შეეხება, ეს მისი აზრი არ არის მარტო, ასევე მაგალითად კლოდ ლევის დროს ითვლიდა, რომ ფრანგებისთვის მთავარი იდეა სწორედ ეს იდეა და ბევრი მეცნიერი ფიქრობს, რომ რევოლუცია არ არის მხოლოდ ისტორია, არამედ რევოლუცია არის მათი დღევანდელობაც და ამიტომ სიტყვები თავისუფლება, ძმობა, ერთობა ან სიკვდილი, როგორც ადრე უმატებდნენ და ახლა ნაკლებად იხსენებენ ამ მომენტს, ეს სიტყვები ლეგალიტე, fraternité, liberté, ეს სიტყვები არის საფრანგეთის არა მარტო სამი ფერის სიმბოლო, არამედ საფრანგეთის დღევანდელობის და მომავლის რწმენის და ასე შემდეგ სიმბოლო. ასე რომ ფრანგები თავის რევოლუციას უფრო ნათლად უყურებენ, ვიდრე ეს გამოჩნდა თუნდაც ამ წიგნში, დიკენსის ამ წიგნში. აი ახალგაზრდა კაცი, რომელსაც პირველი განსაცდელი, რაც მას შეეხება, ეს არის კაცი, რომელსაც სამჯერ აღმოჩნდება სასამართლოში და მე როგორც სასამართლოში მონახვედ კაცს, მათ შორის ბარიერის იქით ამ მხარეს, ძალიან კარგად მესმის სამჯერ რა განსაცდელში იქნებოდა ჩავარდნილი ახალგაზრდა კაცი გვარად დარნეი. საქმე ის გახლავთ, რომ პირველად მას ბრალი ედებოდა, ასე ვთქვათ, სამშობლოს ღალატში და ეს სამშობლო იყო ამ შემთხვევაში ინგლისი და ბრალი ედებოდა მათ შორის ამერიკისადმი სიმპათიაში და იქ აშკარად მისი ერთ-ერთი ნათქვამი იქნა წარმოდგენილი, რომ ჯორჯ ვაშინგტონი შეიძლება უფრო სიმპათიურად გამოიყურებოდეს ვიდრე ინგლისელი დამპყრობლები და სხვა. თუმცა ის საქმე შეთითხნილი აღმოჩნდა და მისმა ადვოკატმა კარტონმა მოახერხა და მაშინ იქიდან ამ უბედურებიდან დაიხსნა, მაგრამ იქვე გამოჩნდნენ ის ადამიანები, რომლებიც არ მოშორდებიან ამ სახეს, ასე ვთქვათ,
თავიდანვე გამოჩნდნენ ადამიანი პროფესიული მოწმეები, ასე ვთქვათ, ყველას, როგორც ჩანს, ეს დიდი საიდუმლო არ არის. მე მეგონა ეს ჩემი დიდი აღმოჩენა იყო, როდესაც მოწმე კოჟემიაკინი ჩემს პროცესში, სხვა პროცესებში აღმოაჩინა, რომ ერთი და იგივე კაცი მონაწილეობს უშიშროების, საქართველოს უშიშროების მიერ წარმოებულ საქმეებში, ყველგან მოწმე არის ვიღაცა კოჟემიაკინი, პროფესიონალი მოწმე. მე აღმოჩნდა, რომ ასეთი მოწმეები ყავს დღევანდელ პროკურატურასაც, ერთ შემთხვევაში ერთ-ერთმა ასეთმა მოწმემ ვერ დაიმახსოვრა რა უნდა ეთქვა და ხელის გულზე ჰქონდა დაწერი და კითხულობდა და სამწუხაროდ მისთვის ეს დააფიქსირა, ასე ვთქვათ, რამდენიმე ტელევიზიის კამერამ და ცოტა პროფესიული შერცხვენას ჰქონდა ადგილი, მაგრამ ასეთი პროფესიული მოწმეები, ან ცრუმოწმეები ყავდათ ყველგან, როგორც ჩანს და აქაც გამოჩნდა ერთ-ერთი ასეთი საშინელი კაცი ბარსედი, რომელსაც ცხვარი ქვია, ცხვარი ეწოდება თურმე ინგლისურენოვან სამყაროში, ეგრეთ წოდებულ ჩამშვებებს, რომელიც სპეციალურად არის ვიღაცასთან მიჩენილი ციხეში ან სადმე სხვაგან. ეს პროფესიონალი მოწმეები და პროფესიონალი ჩამშვებები არიან. ასეთი კაცები აქაც გამოჩნდნენ. ოღონდ კარტონმა ადვოკატმა შეძლო და მაშინ დაიცვა და დარნეი გადარჩა. ამავე დროს მთელი წიგნი იწყება იმით, რომ არსებობს ასეთი ბანკი, ტელსონის ბანკი, რომელსაც აქვს თავისი განყოფილებები ცენტრალური, რა თქმა უნდა, ლონდონში, მაგრამ აქვს, ასე ვთქვათ, თავისი დიდი განყოფილება პარიზში, რომელიც სხვა ჩვენს როგორც პარიზს შეეფერება, სხვა დონის, უფრო მაღალი დონის შენობაშია და ინგლისში რო ასეთი შენობა ჰქონოდაო, მისი პატრონი აუცილებლად გაკოტრდებოდაო, ამბობს ავტორი, ხოლო საფრანგეთშიც ჰქონდათ განყოფილება და ფრანგული არისტოკრატიის ფული თურმე როგორც წესი ამ ბანკში იყო შენახული და შემდეგ რევოლუცია დაიწყო, ეს კაპიტალი გადადინდა საფრანგეთიდან ინგლისში და ძალიან ხშირად საერთო ფრანგულ ინგლისური საქმეები სწორედ ტელსონის ბანკთანაა დაკავშირებული. ამ ბანკში მუშაობს კაცი, რომელიც რომანის ბოლოს უკვე საკმაოდ ასაკოვანი არის, 78 წლის გახდება, არის მისი გვარი ლორი, რომელიც მუშაობს ამ ბანკში, არის წყინვალე მუშაკი, ერთგული მუშაკი და აი მას აქვს ამოცანა, მან უნდა წაიყვანოს თავისი კლიენტი, ახალგაზრდა ქალი, სახელად ლუსი, მანეტი, რომ წამოიყვანონ საფრანგეთიდან ერთი კაცი, რომელიც ამ ქალბატონ ლუსის ახალგაზრდა ქალს დიდი ხანია მკვდარი გონია, ეს არის მამამისი, რომელმაც ერთ-ერთი ცუდი და ბოროტი კაცის, ვინმე მარკიზის, ასე ვთქვათ, მეცადინეობით 18 წელი გაატარა უსამართლოდ ბასტილიაში. ჩვენ ჯერ არ ვიცით რატომ და როგორ მოხვდა კაცი დოქტორი მანეტი, ექიმი მანეტი ბასტილიაში, მაგრამ ვიცით, რომ აი 18 წელი გაატარა და ვიღაცა ცუდმა ხალხმა ის იქ დამალა. რომანის განმავლობაში მე გაირკვევა რაში იყო საქმე, რა დანაშაული მიუძღოდა, უბრალოდ რა უდანაშაულობის გამო და რა დამნაშაულის პირიქით მხელა უნდოდა ამ კაცს და რატომ ჩააყუდეს და რატომ მოაქციეს ამ უბედურებაში. იქ მან დაკარგა, ასე ვთქვათ, პიროვნება, კავშირი თავის თავთან, როგორც ჩანს და დაიწყო რაღაცა შრომა, რომელიც მერე ვეღარ დაამთავრა და როცა გათავისუფლდა უკვე პარიზში, თავის ყოფილ მსახურთან ერთად, ეხლა კერავს და კერავს ფეხსაცმელებს და მეტი ვერაფერი ვერ ხედავს, ანუ არ იცის ვინ არის, არ იცის რომელი საზოგადოებიდანაა. მაგრამ აი ამ კაცს დაკარგულს, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის 18 წლით მოწყვეტილ საზოგადოებისგან დააბრუნებენ ამ ქვეყნად ბატონი ლორი და განსაკუთრებით მისი ამ კაცის ვეკალიშვილი ლუსი, რომელმაც არ იცოდა, რომ მამა ცოცხალი ჰყავს, რომელიც შეხვდება მამას და მამაშვილობა ნაჩვენებია მთელი ძალით, ეს შვილის სიყვარული მას ადამიანს გადაარჩენს და დაუბრუნებს ამ სამყაროს და ეს შესანიშნავი და ახალი ცხოვრება დაიწყება მათთვის ლონდონში. ეს არის შვილის სიყვარულით გაცოცხლებული ადამიანი, რომელიც ივიწყებს, ასე ვთქვათ, თავის იმ 18 საშინელ წელს
და იწყებს ახალ ცხოვრებას და 5 წელი გადის აქედან, როდესაც სასამართლო პროცესზე აღმოჩნდებიან აი კაცისა დარნეისა, რომლის ბედი წყდება და რომლის ბედის გადაწყვეტაში გარკვეულ როლს შეასრულებენ მისი ახალი მეგობრები. და სწორედ იქ ჩაისახება, ასე ვთქვათ, ახალი გრძნობა, სიყვარული დარნეისა და ლუსის შორის, რომელიც დამთავრდება კარგად. ახლა ჩვენ ვიცით, რომ დიკენსის რომანებში სატრფიალო ისტორიები ძალიან ყოველთვის სწრაფად და ნაყოფიერად ვითარდება ხოლმე. დიკენსი დიდი გულშემატკივარი არის სიყვარულის გრძნობისა, ვინაიდან თვითონ ძალიან უიღბლო იყო ამ საქმეში, როგორც ჩვენ ვიცით და ამაზე გვილაპარაკია, თავის პერსონაჟებს მაინც გულშემატკივრობდა და აი ლუსის და ჩარლზის დარნეის სიყვარული ძალიან სწრაფად და ნაყოფიერად განვითარდა და მათ ბავშვი შეეძინათ, პატარა გოგო იზრდება და ყველაფერი თითქოს კარგად არის, მაგრამ ლუსის ქორწინებიდან არ გასულა ცოტა ხანი, როდესაც მამამისმა კვლავ დაკარგა მეხსიერება და კვლავის ძველი დრო გაიხსენა, კვლავ მოიტანეს დაზგა, კვლავ კერავს ფეხსაცმელს და რამდენიმე დღის განმავლობაში გონზე ვერ მოჰყავთ, მაგრამ მერე როგორც ჩანს, მაინც მოხერხდა მისი გონზე მოყვანა და დაბრუნება ცხოვრებაში. ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ მან გაიგო თუ ვინ არის მისი სიძე. ანუ რაღაც ისეთი საიდუმლოა, რომელსაც ავტორი ნელ-ნელა გვიხსნის ხოლმე, ჯერ კიდევ ძველი დროიდან ვიცით ჩვენ არისტოტელეს პოეტიკიდან ვიცით, რომ არსებობს ესეთი სერიოზული მნიშვნელოვანი ნაწილი, ასე ვთქვათ, ტრაგედიისა და საერთოდ ლიტერატურისა, რომელსაც ქვია ანაგნორისმოს, ანუ ამოცნობა. ეს არის საიდუმლო, რომელიც გაიხსნება ხოლმე ამბავი ნაწარმოებში, როდესაც გაირკვევა ვინ არის და სად არის კონფლიქტი და ასე შემდეგ. როდესაც ხდება მოტივების შეხამება, როდესაც ვიღაცაზე გველაპარაკებიან და ჩვენ არ ვიცით ვინ არის, თუმცა უკვე თურმე ვიცნობთ და თურმე შეიძლება ვიცოდეთ ვინ არის და მე გაირკვევა, რომ აი ეს ადამიანი ჩვენ რო გვეგონა მაგალითად ვინმე დეპარჟის ცოლი, ამავე დროს აღმოჩნდება ადამიანი, რომელიც არის რომელიღაც დანაშაულის მსხვერპლი, რამაც გამოიწვია მისი, ასე ვთქვათ, შურისმაძიებლური სულის აღზევება, რამაც საბოლოოდ მიიყვანა დანაშაულამდე და ისეთ შურისძიებამდე, რომელსაც არანაირი აზრი არ აქვს, რომელსაც აუცილებლად უდანაშაულო ხალხი უნდა შეეწიროს და სხვა. ასევე არის საიდუმლო, როგორც გითხარით, ჩარლზ დარნეის პიროვნებაში, იმიტომ რომ სინამდვილეში იგი გახლავთ მარკიზის ძმისშვილი, იმ მარკიზისა, რომელმაც და მისმა ძმამ, ანუ ამ კაცის, ამ ახალგაზრდა კაცის მამამ და ბიძამ მიიყვანეს იმ შავ დღემდე ექიმი მანეტი, ანუ ირკვევა, რომ სიძის ნახანათესაოს ჩაუსვამს 18 წლით სიმამრი, ასე ვთქვათ, ბასტილიაში და ახლა რაც გამოიწვევდა აი ემოციას სიმამრში, როდესაც გაიგებდა, რომ თავის ერთადერთი სიყვარული და ერთადერთი ზრუნვის საგანი ქალიშვილი ჩააბარა იმ ხალხის შთამომავალს, ვინც ასეთ საშინელ წამებაში და უბედურებაში ჩააგდო, რა თქმა უნდა, ეს მისთვის ძნელი წარმოსადგენი იქნებოდა, ამან გამოიწვია მისი ხელახალი ავადმყოფობა, მაგრამ ჩარლზი აბსოლუტურად არ არის თავისი მარკიზი წინაპრების მსგავსი და ამიტომ უფრო იოლად ხერხდება, ასე ვთქვათ, ექიმ მანეტის დაბრუნება ამ ქვეყნად, ვინაიდან მას უყვარს თავისი სიძე და მას ესმის, რომ ეს კაცი უდანაშაულოა. თუმცა, სწორედ ეს გრძნობა, სწორედ ის ამბავი, რომ ეს კარგი კაცია, რომ ეს ღირსეული კაცია, რა თქმა უნდა, მიიყვანს მას უბედურებამდე. დიკენსის რომანებში, როდესაც ძალიან ხშირად სწორედ ის თვისებები, ანუ კეთილშობილება, სიამაყე, თავდადების გრძნობა და სხვა, სწორედ ისინი იქცევიან ადამიანისთვის საფრთხის შემცვლად და გაცილებით უფრო იოლად გრძნობენ თავს საყვარი და ცბიერი ადამიანები, ვიდრე გულუწყვილო და რომანტიკული და გმირული სულით აღჭურვილი ადამიანები, რომლებიც მუდმივად საფრთხეში არიან.
სწორედ ჩარლზით ასეთი კაცი აღმოჩნდება. საფრანგეთში ნელ-ნელა იწყება რევოლუციური დალღა და იწყება, ასე ვთქვათ, არისტოკრატების დამხობა, ჩამოგდება მეფის გასამართლება, სპეციალური კანონების მიღება, რომელიც არისტოკრატიას კანონგარეში აცხადებს, ზღვა სისხლისა იღვრება, კლავენ და კლავენ ადამიანები ერთმანეთს, რევოლუციის სახელით იხოცება მთელი კლასი, გარბის ვისაც შეუძლია, ასე ვთქვათ, საფრანგეთიდან გადააქვთ ქონება, გააქვთ კაპიტალი, როგორც ვთქვით და სხვა და ასეთ ვითარებაში საფრანგეთი არის ცენტრი დანული ქვეყანა, იქიდან გამორბიან და მხოლოდ ერთი კაცისთვის აღმოჩნდება იგი ცენტრის კენული და ვიღაცა წავა მაგ დროს დაიძრება საფრანგეთში. საქმეზე მიდის ბატონი ლორი დელსონის ბანკიდან, მაგრამ ამავე დროს მიიღებს წერილს ჩარლზ დარნეი, რომ მისი საქმეების მმართველი უსამართლოდ უნდა დაიჩაგროს აჯანყებული ხალხის მიერ, რომელიც თავის თავს პატრიოტებს ეძახის და ისე ერთმანეთს ეუბნებიან, მიმართავენ სახელით ჟაკი. პირველი ჟაკი, მეორე ჟაკი, მეხუთე ჟაკი, მე-17 ჟაკი, მე-მილიონე ჟაკი. საფრანგეთი იქცა ჟაკების ქვეყანად. ყოფილი ჩაგრულები ახლა არიან ძალიან სერიოზულად ამხედრებულები. ქალები არიან შეიარაღებულები და ხანჯლებით და დანებით და მაგრატლებით და ასე შემდეგ. კაცები არიან შეიარაღებულები, ყველა თავის თავს ეძახის პატრიოტს და ყველას მიაჩნია, რომ ეს საქმე, რევოლუციის საქმე ბოლომდე უნდა მიიყვანოს. განსაკუთრებული აქცენტი არის ღვინით ვაჭარზე, ვინმე დეფარჟზე, რომელიც აი სწორედ იმ ჩვენი ექიმის ერთ-ერთი მსახური იყო ოდესღაც და რომელიც ახლა არის, ასე ვთქვათ, ღვინით ვაჭრობაში და ღვინით ვაჭრობის გარდა თავიდანვე რევოლუციურ ქსელში არის ჩართული არის მისი ცოლი, ჩართული არის ქალი, ამ ცოლის მეგობარი, რომელსაც ჰქვია შურისძიება. ჩართული არიან სხვა ადამიანები, ჟაკები, რომლებიც ერთმანეთს უყვებიან სად რა და როგორ უნდა მოხდეს და გამოჭრილი ყავთ ეს მსხვერპლი, რომელსაც მიიყვანენ ხოლმე და სწრაფად გაასამართლებენ და მისცემენ ხოლმე ხალხს და ხანდახან სასამართლოს გარეშეც ის რამდენი გამანათებელი ბოძიც არის პარიზში, იმდენი კაცი ჩამოკიდეს და საერთოდ უამრავი ადამიანი იღუპება, ამავე დროს ექიმ გილიოტენის აღმოჩენა, გილიოტინა, მადამ გილიოტინა, კბილებიანი საყვარელი ქალი, ბევრი მეტაფორა აქვს და ბევრი სასიყვარულო მოსაფერებელი სიტყვით მოიხსენიება ეს სიკვდილის მანქანა, რომელიც მუშაობს და რომელსაც შეუძლია გაზარდოს თავისი რიცხვი, მაგალითად ერთ დღეში 52 თავი მოჭრას და აშენდა. ამ ვითარებაში საფრანგეთში არავინ არ უნდა წავიდეს, მაგრამ ისეთი ღირსეული კაცია ჩარლზ დარნეი, რომ წერილს რომ მიიღებს და ის კაცი ითხოვს დახმარებას, მან ჩათვალა, რომ ამ დახმარების გაწევა შეუძლია. მას რომ ვითარება სწორნო და შეიძლება ცოტა ფეხი აერთრია, მაგრამ მე არ მგონია მაინც ეს კაცი მაინც იქ აღმოჩნდებოდა, ბოლოს იქ აღმოჩნდა თუ არა, იმ წელს დააპატიმრეს, იმიტომ რომ საფრანგეთის საზღვარი გადაჰკვეთა თუ არა, კაცმა, რომელიც აშკარად არის არისტოკრატი, ის იმ წუთას აღმოჩნდა პატრიოტების ყურადღების ქვეშ, იგი დააპატიმრეს და კონვოით, კონვოირებით, სპეციალური ხალხი გააყოლეს, ასე ჩაიყვანეს პარიზში და იმ წუთას აღმოჩნდა ციხეში. როგორც კი ის აღმოჩნდა ციხეში, მისი ოჯახი წავიდა მის დასახმარებლად. ახლა, რა თქმა უნდა, როდესაც ლაპარაკი ამოდენად წიგნზე, რამდენიც უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ და როგორც უნდა გადმოვცეთ მისი შინაარსი, რა თქმა უნდა, შეუძლებელი არის იმ განწყობის გადმოცემა, რითიც ეს წიგნია დაწერილი, ამიტომ მე აბსოლუტურად არ მაშინებს ახლა ბრალდება იმაში, რომ მე აქ შინაარსს ვყვები და სპოილერს ვამბობ და სხვა, ნედან მე არ მგონია, რომ ეს საერთოდ ლიტერატურისთვის საშიში მოვლენა იყოს, საერთოდ უნდა ვთქვათ, რომ ლიტერატურული ნაწარმოების გადმოცემით მისი შინაარსის ნამდვილი გადმოცემა სიამოვნებაში ვერ ხდება, ამიტომ იგი უინტერესო ვერ გახდება იმის მერე, რაც ვიღაცა რომელიღაც კაცის
ლაპარაკს მოусმენს ამა თუ იმ ნაწარმოებზე, თუნდაც შინაარსზე იყოს ლაპარაკი. იმიტომ რომ თუ კი ვინმე ასე ხედავს ლიტერატურულ ნაწარმოებს, რომ ეს არის ბოლოს და ბოლოს წიგნი იმაზე, ვინ მოიყვანა ცოლა და ვინ დარჩა ცოცხალი, მე არ მგონია რომ ასე წიგნის წაკითხვა ღირდეს საერთოდ. ეს ყველაზე მდარე სერიალშიც კი ცნობილია რა და როგორ მოხდება და ერთი რამ მინდა ვთქვა, დიკენსი არის მწერალი, რომელსაც ახასიათებს საერთოდ ინგლისურ ლიტერატურაში ძალიან ბევრი მწერალს ეს იქნებოდა ქალი მწერლები თუ კაცი მწერლები, დიდი ჯეინ ოსტინიდან დაწყებული, ბრონტეებით გაგრძელებული და თუნდაც დიკენსით და ფილდინგით გაგრძელებული და რა ვიცი ვისი დამთავრებული. ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ჰეპი ენდის მწერლები არიან ხოლმე. ანუ მთავარი გმირები გადარჩებიან ხოლმე და ამიტომ აქ სპოილერი ძალიან ნაკლებად არის საიმედო. ახლა ფრანგული და რუსული ლიტერატურა რო იყოს, იცით რომ აუცილებლად მოკვდება ვიღაცა, მაგრამ ამ შემთხვევაში ასე არ არის აუცილებელი. ეს წიგნი კი გამონაკლისი გახლავთ და ახლა ყველაზე მთავარს მე რა თქმა უნდა სწორედ არ ვიტყვი, ეს წიგნი იმაზე არის, რომ მთავარი გმირი კი გადარჩება, მაგრამ გადარჩება რაღაცის ფასად და ეს ფასი არის სწორედ ამ წიგნის მთავარი ღირსება. საერთოდ წიგნი დიკენსმა ეს წიგნი ორი ქალაქის ამბავი დაწერა მას შემდეგ, რაც ვილკი კოლინზის პიესაში თვითონ მონაწილეობდა როგორც მსახიობი, როგორც ცნობილია, დიკენსი ყველაფერსთან ერთად მსახიობიც იყო, საერთოდ ბავშვობიდან იყო გატაცებული როლებით და შესრულებით ის არა მარტო ვილკი კოლინზის, არამედ თვითონ საკუთარ ნაწარმოებებსაც ასრულებდა ხოლმე და ძალიან ხშირად მხატვრული კითხვა ჰქონდა ხოლმე და თავისი ძალიან უყვარდა საექსის როლის შესრულება მაგალითად და ბევრი შეუსრულებია და ბრწყინვალე მსახიობი იყო ამავე დროს, პროფესიულ თეატრში გამოდიოდა ხოლმე და ის როდესაც ვილკი კოლინზის ნაწარმოებში ასრულებდა როლს, იგი გაიტაცა იმ იდეამ, რომ იქ ერთმა კაცმა ქალის სიყვარულის გამო თავი გასწირა და ეს იმდენად მოეწონა, რომ მან დაინახა იმის საჭიროება, რომ თვითონ მასთან მის რომანში რაღაც ამის მაგვარი მომხდარიყო, იმისთვის რომ ჩარლზ დარნეი გადარჩეს, მთელი ისტორია მოიფიქრა იმისა თუ როგორ უყვარდა მისი მეუღლე ლუსი სხვა ადამიანსაც და ამ სიყვარულის გამო როგორ შეწირა თავი და როგორ გადაარჩინა ჩარლზი. ეს ძალიან ასე ვთქვათ უცნაური თავდადების ისტორია, რომელიც პრინციპში არის კიდეც ლიტერატურის ერთ-ერთი მთავარი საგანი. როდესაც ნობელის პრემიის მიღების დროს ფოლკნერი განმარტავდა თუ რა არის ლიტერატურა, მან თქვა რომ ლიტერატურა ესაა ბოძი, რომელსაც მკითხველი უნდა ჩამოეკიდოს, როგორც მხსნელ რაღაცა ბოძს, რომელმაც მას უნდა გაახსენოს, რომ იგი არის ადამიანი, რაც იმას ნიშნავს, რომ მას შეუძლია თავგანწირვა, თავდადება, მსხვერპლის გაღება და სხვა. ეს ყველაფერი ეხება დიკენსის ამ წიგნს, რომელიც არის იმაზე, თუ როგორ გაწირა თავი, მაგალითად ჩარლზ დარნეიმ თავისი მსახურის გამო, როგორ გასწირა კარტონმა თავი ჩარლზ დარნეის გამო, როგორ გასწირა თავი ასე ვთქვათ სხვამ და სხვამ, მაგრამ ამავე დროს ეს არის ძალიან გონებამახვილური წიგნი იმაზე, თუ ვინ შეიძლება აღმოჩნდეს შენი ბრალდებელი და ყველაზე უფრო მაგარი და ჩემი აზრით ყველაზე ძლიერი სცენა წიგნში არის ის, როდესაც სამი ბრალდებელი ყავს დარნეის მესამე პროცესზე, ანუ მეორე პროცესზე, როცა ინგლისიდან საფრანგეთში ასვლის დროს დააპატიმრეს 2 წელი იჯდა, მაგრამ მისი სიმამრის ავტორიტეტმა, რომელიც 18 წელი იჯდა ბასტილიაში და რევოლუციის დღეებში ეს არის გმირი ადამიანი, აი ამ კაცის სახელმა გადაარჩინა მისი სიძე, მაგრამ გადარჩენილი როგორც კი სახით დაბრუნდა, იმ დღესვე ხელახლა დააპატიმრეს და უკვე უსაშველო აღმოჩნდა, ვინაიდან ძალიან მალე სიკვდილი მიესაჯა. ამჟამად იმის გამო, რომ იყო 3 ბრალდებელი. ერთი ბრალდებელი ვიცით, ესაა დეპარჯი, მეორე ბრალდებელიც ვიცით და აი მესამე ბრალდებელი არის, ასე ვთქვათ, დამალული, არ გვეუბნებიან ვინ არის და პროცესზე გაირკვევა, რომ მესამე ბრალდებელი არის სწორედ ის კაცი, ვინც 2 წლის განმავლობაში ზრუნავდა იმაზე, რომ რამენერად სიძე გაეთავისუფლებინა, ბრალდებელი თავის დაუნებურად აღმოჩნდება ჩარლზ დარნეის სიმამრი
ექიმი მანეტი. აი ეს არის ძალიან უცნაური მოbrunება სიუჟეტისა და დიკენს ახასიათებს ძალიან დიდი მწერლობის ხელისმოსმა არის ასე ვთქვათ მწერლური მისი დამახასიათებელი ასე ვთქვათ მანერა არის ასეთი რამის გაკეთება და რა თქმა უნდა ჩვენ მკითხველები ვართ თავზარდაცემულები იმიტომ რომ ჩვენ არ ველოდებოდით ასე დოქტორი მანეტისგან ასეთ რამეს მაგრამ ის თვითონაც არ ველოდებოდა საქმე ის არის რომ 18 წლის განმავლობაში როდესაც კაცი იჯდა ბასტილიის ციხეში თურმე იგი ახერხებდა საკუთარი სისხლით ნახშირით და კიდე რაღაცის შერევით რაღაცნაირად მელანს აკეთებდა და იმით შოულობდა ხოლმე ხანდახან ქახალს და მან ქახალზე წერდა რაღაცებს და წერდა რას იმ ისტორიას თუ როგორ აღმოჩნდა ბასტილიაში და ეს ისტორია აღმოჩნდა საფუძველთა საფუძველი ამ რომანისა იმიტომ რომ ეს არის რომანი შურისძიებაზე იმიტომ რომ რევოლუცია უპირველეს ყოვლისა ეს არის ასე ვთქვათ შურისძიება ყველა რევოლუციას მოყვება თავისი ნაპოლეონი თქვა ერთხელ ანუ ყველა რევოლუციას მოყვება თავისი რეპრესიები და თავისი და კონტრრევოლუციური უბედურება ყველა რევოლუციას უნდა მოყვეს საკონცენტრაციო ბანაკები გულაგი და ასე შემდეგ რაც მოხდა და მოხდა მიუხედავად ამისა ყველა გულშემატკივრებს ხოლმე რევოლუციებს ვინაიდან ყველას გონია რომ მათი რევოლუცია იქნება სუფთა და მას სოწლი არავითარ შემთხვევაში არ მოყვება. სინამდვილე ასეთი არ იყო და იქ აღწერილი არის ის დანაშაული რისი მოწმეობის გამოც დოქტორი მანეტი თავის დროზე აღმოჩნდა ციხეში. ეს არის ჩვეულებრივი დანაშაული იმ კლასისგან რომელსაც შეუძლია თქვა პარიზში გაიგრიალოს და 100 კილომეტრის სიჩქარით გაარბეინოს თავისი ეტლი და გზაში ბავშვები გაიტანოს და არც კი გაჩერდეს და არც კი აღელდეს იმაზე რომ ვიღაცა შეიწირა, ვიღაცა მოკლა, იმიტომ რომ ის სხვა კლასი არის და ის მათ არ აღელვებს და ამ შემთხვევაში კი ლაპარაკი იყო მთელი ოჯახის ამოწყვეტაზე, მოსპობაზე, ქმრის დაღუპვაზე, ცოლის გაუპატიურებაზე და ამ ყველაფრის მოწმე გახდა ექიმი, რომელიც მოიწვიეს საიმისოდ, რომ ემკურნალა დაჭრილი კაცისთვის, ემკურნალა ამ გაუპატიურებული და გაუბედურებული ქალისთვის, ვერც ერთი მან ვერ გადაარჩინა, ორივე დაიღუპა და როდესაც მის თვალწინ ასეთი რამე მოხდა, მან ვერაფრით ვერ წარმოიდგინა, რომ ამის პატიება რაღაცნაირად შესაძლებელია. და ამიტომაც მან ასე ვთქვათ გადაწყვიტა რომ ეს ყველაფერი მინისტრისთვის გაემჟღავნებინა და მიეტანა თავისი სათქმელი. გასაგებია რაც მოყვებოდა ამ სიმართლეს, ასე აღმოჩნდა იგი 18 წლის ბასტილიაში. ასე აღმოჩნდა მისი ნაწერები ბრალდებელი საკუთარი სიძისა, ასე დაღუპა მან თავისი სიძე, თუმცა მოიძებნა კაცი, რომელსაც თავგანწირვამაც ლუსი და მისი ქმარი ჩარლზდანი გადაარჩინა. ეს შესანიშნავი წიგნი, როგორც გითხარით, არის იმ ეპოქაზე, რომელიც იყო წკინვალე ეპოქა და საშინელი ეპოქა, ნათელი ეპოქა და წყვილის ეპოქა, იმედის ხანა და სასოწარკვეთილების ხანა, კარლაილის დაწერილი ისტორია და დიკენსის დაწერილი წიგნი. ეს არის უბრწყინვალესი ნიმუში მსოფლიო ლიტერატურისა, რომელიც როგორც იქნა იხილა ქართველმა მკითხველმაც და მე მინდა ყველას მოუწოდო რომ აიღონ ხელში ეს წიგნი, ეს ახალი ქართული თარგმანი და სერიოზულად ჩავხედოთ მსოფლიო კლასიკის ამ შესანიშნავ ნიმუშს, რომელიც სხვა შორის რამდენჯერმე არის ეკრანიზებული, როგორც ხდება ხოლმე ესე დიდ ნაწილში. საუკეთესო ეკრანიზაცია არის ძველი 1935 წლისა, თუმცა ბოლო აგერ 2008 წელს იყო თუ 2014-ში კიდევ ერთი იყო, არის 1980 წლის სერიალი არის და ასე შემდეგ. მინდა ვთქვა, რომ ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ასეთი სერიოზული წიგნი ასეთ მაღალ დონეზე არის თარგმნილი. მინდა მივლოცო კიდევ ერთხელ გამოცემობას და აბა მკითხველო თქვენს ხელშია მართლაც ის წიგნი, რომელსაც თავისი ბედი აქვს habent fata libelli, როგორც ამბობს ჩვენი რუბრიკა.